ვინაიდან ორნამენტი მისეული ფორმით დაშიფრულ ტექსტს შეიცავს, ბუნებრივია იბადება სურვილი ამოიცნო ის სათქმელი, რომელიც მის მიღმა იმალება. Თუ არის დაცული როგორც საკრალური ცოდნა, რომლის ყოველდღიურობით გაცვეთა არ ეგებს და რომლის საკრალურობა გაუთქმელობით უნდა იყოს შენახული. Ornamentში ასახული სიმბოლო საკრალური ამბის თუ ცნების ერთგვარი ნიღაბია და შესაძლოა იგივე მიზანს ემსახურება, რასაც რიტუალური ნიღბები, რომლებიც ფარული მატერიალურად არ დასანახი საშიში ღვთაების მიწიერის სახეა. Ფიქრობ, ეს ფარულობა და განდობილთათვის ხელმისაწვდომობა ერთგვარად ხელს უწყობს დავიწყებას მიცემოდა ორნამენტში გადმოცემული სიმბოლოს მნიშვნელობა და ის კონტექსტი, რომელშიდაც იგი იყო მოცემული. Იმავდროულად მითორელიგიური სისტემებიც ტრანსფორმაციას განიცდიდნენ და ორნამენტში გადმოცემული სიმბოლოც ერთის შეხედვით მხოლოდ დეკორის დანიშნულებას იძენდა, რის შედეგადაც იკარგებოდა პირველადი მნიშვნელობა. Თუმცა ის, რაც მოცემული საზოგადოებისთვის უმნიშვნელოვანეს რელიგიურ წარმოდგენას უკავშირდებოდა, კოლექტიური არაცნობიერის კუთვნილება და იდენტობის შემადგენელი ნაწილი ხდებოდა. ეს კი თავის მხრივ მოცემულ სიმბოლოს შესაბამის ვითარებაში სხვადასხვა ფორმით ამზეურებდა და ააშკარავებდა. Და სააშკარაოზე გამოგონდა. Თუ ჩვენ იუნგის არქეტიპების თეორიას გავიზიარებთ, რომლის მიხედვითაც ისინი კოლექტიური არაცნობიერის უმნიშვნელოვანეს შემადგენელი კომპონენტებია და რომლითაც იუნგმა უარყო ტაბულა რასას თეორია, მაშინ ბავშვი იმ სამყაროს ვირტუალური სურათით ჩნდება, სადაც იბადება თანდაყოლილი ვირტუალური ხატებით თუ ფსიქიკური უნარებით. Ზოგადი ხატები დედის, მამის, მეუღლის, შვილების, როგორც იუნგი უწოდებს, ჩვენი წინაპრების დეპოზიტია. ადამიანს იმ თავიდვე აქვს თანდაყოლილი ფსიქოგენეტიკური ფენა კოლექტიური არაცნობიერის. Სწორედ ამ საერთოზე აგებს ყოველი ინდივიდი საკუთარ ცხოვრებას, გამოცდილებას. არქეტიპი სიმბოლოთი ავლენს თავს და ამ გზით ხდება საცნაური. იუნგი აღნიშნავს, რომ არქეტიპი, რომელიც სიმბოლოთი გამოიხატება, მომნუსხველია, ანუ ნუმინოზურია, განგვაცდენს მარადიულობას და ჩვენს ნებისყოფას არ ექვემდებარება. Მოცემული ტერმინი მე-19 საუკუნეებში ცნობილი გერმანელი თეოლოგის, ფილოსოფოსის და რელიგიათმცოდნის რუდოლფ ოტოს შემოტანილია. მისი თქმით, არსებობს ნუმინოზური ცნობიერება, ანუ ირაციონალური კომპონენტის შემცველი რთული გრძნობითი მდგომარეობა, რომელიც არარაციონალური განცდაა. ოტო დასძენს, რომ მისი მსჯელობის გააზრება რთული იქნება მისთვის, ვისაც ეს ნუმინოზურობა არ განუცდია. ჩემი მხრიდან დავამატებდი, რომ გაგვაცდევინებს მარადიულობას, ვინაიდან იგი მარადიულის ზარდახშიდან, ანუ კოლექტიური არაცნობიერებიდან მოემართება. ნუმინოზური ცნება ფსიქოლოგიასა და ფსიქოანალიზში შემოიტანა იუნგმა. ის თვლიდა, რომ ნუმინოზურობის გამო მითი პირდაპირ მოქმედებს არაცნობიერზე. მნიშვნელობა არ აქვს, ეს ცნობიერდება თუ არა. ეგოს, ანუ მეს სურს ჩაერიოს არქეტიპული პროცესის ავტონომიასა და ნუმინოზურობაში, თუმცა რა გზებით უნდა მოხდეს ეს, მან არ იცის. რელიგიის არსი ამ პროცესის პრაქტიკული განხილვაა. არქეტიპს სწორედ მისივე დინამიზმი ანიჭებს ნუმინოზურობას. ანუ არქეტიპების სპეციფიკური ენერგია განგვაცდევინებს ნუმინოზურობას. შესაძლოა თქვენ იცოდეთ ყველა წმინდანი, ბრძენი, წინასწარ მეტყველი და სხვა ღვთის კაცები და მსოფლიოს ყველა დიდი დედა, მაგრამ თუ ისინი უბრალო ხატებია, რომელთა ნუმინოზურობა არასდროს განგიცდიათ, ეს დაემსგავსება იმას თითქოს სიზმარში საუბრობ და არ იცი რაზე საუბრობ. სიტყვები, რომლებსაც ხმარობ, ცარიელია და არ აქვთ ფასი და ისინი სიცოცხლეს და საზრეს მხოლოდ მაშინ იძენენ, როდესაც ცდილობ გაიგო, ისწავლო მათი ნუმინოზურობის შესახებ. მათი კავშირის შესახებ ცოცხალ ინდივიდთან, მხოლოდ მაშინ იწყება იმის გაგება, რომ სახელებს ძალიან ცოტა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ის თუ როგორ არიან შენთან დაკავშირებულები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, წერდა იუნგი. ამჯერად მინდა ვისაუბროთ თუ რომელ სიმბოლებს და მათგან შექმნილ მითში განხორციელდა სამყაროს შექმნის ერთ-ერთი ქართული მოდელი და როგორ აისახა ის ორნამენტში.
ornamentta ertobliobis ertet magalitze minda mati mnishnolobish chemeuli versia shemoktavazut. Minda mogavsenot rom kartuli kosmogoniuri mitis ziebis proceshi da misi erteti varianti shestavlisas კერძოდ მზეშინასა და მასთან დაკავშირებულ ზაშინავას, მზეჩაღმაჩავი და მზედამთვარე, ზეცას ვიყავ, ზეცან ნახე, ბატონების ნანასა და მათ ფოლკლორ ვარიანტებზე მუშაობისას გამიჩნდა მოსაზრება, რომ ჩვენს ხელთ არსებული ტექსტების მიხედვით, ჩვენთვის უცნობი ლექსის მთავარი მოქმედი გმირი პირველ პირში გვაწვის ინფორმაციას, რომ მზე არის მისი დედამთვარე მამა, ხოლო წვრილი ვარსკვლავები მისი და-ძმები, ანუ ანონიმ მთხრობელთან ერთად ისინი მზისა და მთვარის შვილები არიან. იმანდროულად მზე და მთვარე და-ძმანი არიან, ზოგან კი მზე მთვარის დედა. თუ ქრონოლოგიას მოვიშველიებთ, მანამდე ანონიმი მთხრობელი მზისა და მთვარის შვილი უნდა დაიბადოს. მართლაც როგორც ცნობილია, მზეშინა ზოგიერთი ტექსტი მოგვითხრობს ბავშვის დაბადების შესახებ. იბადება ვიღაც ბავშვი, დღეს მოსდევს ღამე, ღამეს ქმნის მზე, რომ დღეს ქმნის მზე, რომელიც შინა, მაგრამ იგი ტოვებს შინას და შინ ღამდება. ლექსის ქმელი მზეს გარედან შინ მოსვლას ხოვს, მაგრამ ეს არაა მხოლოდ გათენების სითბოს, სასიცოცხლო ენერგიის მინიჭების თხოვნა. როგორც ცნობილია, შინა და გარე ქართულში კოსმოსის და ქაოსის სემანტიკის მქონე სიტყვებიცაა. გარე ქაოსურია, ბნელი, ძალების სამკვიდროა, სიკვდილი, სიცივი, სიბნელის სიმბოლოა. აკი ჩამავალი მზე ქართულში მკვდრის მზეა. შინა კოსმოსია, მოწესრიგებული და კულტურული გარემო, სიცოცხლის ადგილი, რომელსაც სხვაგვარად ჩვენში სამზეოსაც უწოდებენ. ანუ ამ შემთხვევაში ქართველისთვის მზე არის ის, რაც კოსმოსს ქაოსისაგან გამოყოფს, ვინაიდან ის ანიჭებს მას სიტყვას, სინათლეს, სასიცოცხლო ენერგიას. სადაც მზეა, იქ სიცოცხლეა, სადაც მზე არ არის, ის სიცოცხლე არ არის. ამიტომაა, რომ მას შინ მოწესრიგებულ შინაში კოსმოსში სთხოვენ შემოსვლას. ზეშინას უცნობი მტკმელი შესთხოვს მზეს, ფაქტობრივად ევედრება მის წინაშე ლოცულობს, რომ დაბრუნდეს სამზეოში. მის ვედრებას მოუთხელობაც ეტყობა, გათენი თუ გათენდებიო, მიმართავს მზეს. დაბრუნებულ სამზეოში მზეს დაბადებული ბიჭი ხვდება. ტექსტის მიხედვით ბიჭი მაშინ უნდა დაბადებულიყო, როდესაც მზე დაწვა მთვარეს შობა. ბიჭი მთვარესთან ერთად იბადება, რის შესახებაც მამალი ანსონს საზოგადოებას. ლექსის უცნობი მთხრობელი და მლოცველი სამზეოსთვის სიცოცხლის მიმნიჭება მზეს, ლოცვა ვედრების შემდეგ სთავაზობს შესაწირ მაკე ცხრის სახით, ანუ დედას და შვილს. რეფრენი, რომელიც თანახავს ყოველ სტროფს, მზეში შემოდიო ტიპურ მაგალითად მიგვაჩნია გამეორებადი ლოცვა ვედრების. განსაკუთრებული ყურადღების ღირსია ლექსი მზე ჩაღმა ჩამავალია. მზე ჩაღმა ჩამავალია, ჩავა ჩაჯდება ბუდესა, ოქროსი კვერცხი დაუდევს ჭუჭული მარგალიტისა. აქ ჩამავალი მზე ფრინველივით ჯდება ბუდეში და ასევე მთვარის ამოსვლის ჟამს დებს კვერცხს. ოქროსას, რომელიც შემქმნელის თუ შემქმნელთა მითოპოეტურმა აზროვნებამ პატარა მოციმციმე მზე ფრინველ ჭუჭულ მარგალიტად წარმოიდგინა, რომელიც მანათობელ უზენაის ასტრალურ თაებად უნდა იქცეს. ალბათ ძნელი ასოციაციურად ფასკუნჯიან ჟარტის გუსილებეძიან საძაგელი იხვის ჭუჭული არ გაგახსენდეს, რომელიც უმშვენიერეს გედად გადაიცევა. იხვი იგივე გედი, რომელიც მზის ფრინველი და მისი სიმბოლოა. არ გაგახსენდეს კოსმიური წყლები, რომლებიც მზიური კვერცხიდან იბადება, რომლის პოეტურ სიმბოლო ხატება წყალში მცურავი ფრინველი, იხვის ჭუჭული და ოკეანის თუ სხვა წყლების პირშო მარგალიტია. ეს ქართულ მსოფლმხედველობაში შექმნილი კოსმიური კვერცხია, რომელიც მრავალი ხალხის მითოში შობს სამყაროს, შემოქმნის კულტურულ გმირს, დემიურგს ან კაცობრიობას. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ მიუხედავად გავრცელებული მოსაზრებისა, რომ ჩვენს ფოლკლორში არ არის შემორჩენილი კოსმოგონიური მითი, იგი უნდა იყოს შემორჩენილი და არაერთი ვარიანტით. ამ მეტამითის ერთ-ერთი ვარიანტი ზეშინა, ზაშინა, ჯეშჩაღმა, ჩავიდა, ზედა მთვარე, ზეცას ვიყავ, ზეცა ნახე, ბატონების ნანსაცა და მათ ფოლკლორულ ვარიანტებში უნდა იყოს დაცული. ტექსტებში დაცული შინაარსის განხილვის და შეჯერების შედეგად ვარაუდის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი კოსმოგონიური მითი სამყაროს, მზის, გმირის დაბადებას
იხთან და მის მიერ დადებულ კვერცხთან აკავშირებდა. Კოსმოგონიური იხვის მზის მშობელი ან ზე თავის მხრივ მთვარე შობს და ისინი და დედაშვილი, და-ძმა, ცოლ-ქმარი არიან. კვერცხიდან სამყაროს დაბადების მითი მთელი მომდევნო საუკუნეების მანძილზე სხვადასხვა ფორმით და მნიშვნელობით უნდა გამხდარიყოს სამი ცნობილი რიტუალის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ელემენტი. ყენობა ბერიკაობაში კვერცხი მომაკვდავდა აღდგენად ღვთაებას. Სამყაროს ახლად დაბადების წარმართულ დღესასწაულს უკავშირდება. Როდესაც ქრისტიანული შინაართით ავსილ და ქრისტიანული დანიშნულების მქონე ალილოს და ჭონას ვეხებით, აქ კვერცხი რიტუალის ასევე ერთ-ერთი მთავარი ელემენტი. ქრისტიანული მნიშვნელობით იტვირთება და ვფიქრობ, თავად ქრისტეს შობისა და მკვდრეთით აღდგომის სიმბოლოც არის. ალილოს თეთრი კვერცხი ჭონაზე იღებება. Შობას იბადება იესო ქრისტე სამყაროს განკაცებული მხსნელი, რომელმაც წითელ პარასკევს სისხლით შეღება სამყარო დაეფლო და მესამე დღეს აღდგა. Სწორედ ამას უნდა განასახიერებდეს საღდგომო ტრადიცია, როდესაც ჩვენ ერთმანეთს კვერცხებს ურტყამთ და ვამბობთ: ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღდგა. ხსენებულ ალილო ჭონას შემოვლით რიტუალებში კვერცხი აშკარად ქართული მოვლენაა. Სხვაგან ჩვენ ვერ დავადგინეთ მისი რიტუალური მონაწილეობა. Აღსანიშნავია ისიც, რომ ჭონას რიტუალი, რომელიც საღდგომოდ იმართებოდა, ჩვენ ხელთ არსებული მასალის მიხედვით მხოლოდ ქართული სინამდვილისთვის იყო დამახასიათებელი. გულისხმობ ევროპულ ქრისტიანულ ქვეყნებს. გმირი ოქროს ქოჩრიანი ყრმა მზისა და მთვარის შვილი, რომლის და-ძმები ვარსკვლავები არიან. Ამ ოქროს ქოჩრიანი ყრმის მიწიერი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ძმები ჩემი აზრით, ხალხში არსებული ნაწილიანი გმირები არიან, რომლებსაც ბეჭდზე დაბადებიდან თანდაყოლილი ასტრალური ნიშნები აქვთ, რითაც ამ ღვთაებებთან წილნაყარი ხდებიან. ის, რომ ქართველები მზეს, მთვარეს, ვარსკვლავებს და გმირს, მეფეს, ხალხის წინაპარს, ეთნარქს ეთაყვანებოდნენ, ეს კარგად ჩანს ქართული საისტორიო წყაროდან. Მას ჯამსა დაივიწყეს ღმერთი დამბადებელი მათი და იქნეს მსახურ მზისა და მთვარისა და ვარსკვლავთა ხუთა და მტკიცე და უფროსი საფიცარი მათი იყო საფლავი ქართლოსისა. თინათი ყავშიშვილის კვლევაზე დაყრდნობით გურამყოფიანი ფიქრობს, რომ ნათობთა ამგვარი რიგი ვანის წარწერაშიც უნდა ყოფილიყო ასახული. ვანში სამარხში ნაპომ ქურუმზე გადაფარებულ ქსოვილზე უხვად დამაგრებული იხვები შესაძლოა იმ კოსმიური იხვის სიმბოლოები იყვნენ, რომლებმაც მოცემულ ღვთაებრივ ტრიადას და სამყაროს მითოლოგიურად მისცა დასაბამი. Შესაძლოა მოცემული კონტექსტიდან გამომდინარე, მაშინ, როდესაც ცოცხალი ქურუმი კულტს ემსახურებოდა, მითი რიტუალში პოულობდა ასახვას. შესაძლოა ქურუმზე გადაფარებული ქსოვილი ქურუმის რიტუალური შესამოსელი იყო. იხვების ფიგურებს საქართველოს სხვა კუთხეებშიც ხვდებით, მაგალითად ნარეკვავში, მცხეთაში, ერთ-ერთ სამარხში, რომელიც, როგორც ფიქრობენ, ქვაყრილიანი ორმოსამარხი ან საკულტო მოედანი უნდა ყოფილიყო. სხვა ნივთებთან ერთად ასევე აღმოჩნდა იხვის ოქროს ფიგურები. Ფიქრობ, კოსმიური იხვისგან შობილი მზის მეტანარატივი თვალსაჩინოდ უნდა იყოს გადმოცემული რაჭული ოდა სახლების ფასადის ორნამენტში. Სწორედ ეს ორნამენტი, ეს მაგალითი ავირჩიე ჩენი მწინამდებარე სტატის კვლევის უშუალო ობიექტად. Სახლის, მიწისა და ცის კავშირის ერთ-ერთი სიმბოლოს, პირველი ტაძრის, მიკროკოსმოსის ამსახველი ერთ-ერთი სიმბოლოს, ფასადის ორნამენტის შემკულობას აპოტროფეული დანიშნულება ჰქონდა და ბოროტი ძალებისაგან იცავდა მას და მის ბინადად. Თუ არა კოსმოგონიური აქტის სიმბოლოებად გადმოცემა, სხვასა შეიძლება უკეთ აღდგომოდა ბოროტ ქაოსურ ძალებს. როგორც ცნობილია, კრეაციულ მითს ცეკვი და სიმღერით ყვებოდნენ და ამ გზით ასრულებდნენ რიტუალს ავადმყოფის საწოლთან. ელიადეს თქმით, ვინაიდან სამყარო უდიდესი შემოქმედებითი სასიცოცხლო ძალით შეიქმნა, რიტუალის სახით ხდებოდა ამ სასიცოცხლო ენერგიის გააქტიურება.
rata avantgardi gamochamtelebuli qo. Aseve unda gaaktivrebuli qo sasitsotskho sakraluri zalit ornamentit gadmotsemuli motkhrobili mitis sakhlis fasadze. Ornamentis gzit, romelsats ritualis dzen da sakralurobas da is mnakhos luminozurobas ganatsdevineda. Dghesats asia am fasadebis danakhvaze qoljerze gveubleba ragats luminozuri. Ogun dghes mas magan khatrolobit khsnit kholob. Tumtsa ki gvaotsebs Metamitis, meta archetipis, materialul sahe, ornamentia. Misi meșeubit materialist deba da adamianistut uket ahsakneli hteba. Zisa da ihuis ertat gwerdi gwerd gamosahva, zis mtuaris, shvitshiva varsplaubis, cis tahze mozrauba, celzadis tormet tuet da opilim, zis gamosahva, pakt obriuat ornamentis meșeubit gadmucemuli tekstia, romelic shesakmeze, zeci urdzalebze, celzadis mdinarebaze, mis sakralu trebrumaze guiamuz. Kerzot, ihuis kwerzhidan, dabadebul mzese da mtvareze. Oda sakhlis fasadze mocemuli ornamentis teksti, chveni azrit, kheshi kwetit moqolili miti, metanarativi, zemodan kvemot unda იკითხებოდეს. სახლის ზედა ნაწილზე ცის თაღია მოცემული, ხოლო ქვემოთ დედამიწა, მცენარეული ორნამენტი. ორნამენტი აპოტროფიული სისტემაა. იგი როგორც სისტემა დაშიფრულად წარმოაჩენს სამყაროს, კოსმოსის აღნაგობის პრინციპებს. ორნამენტი ერთ-ერთი ფუნდამენტური სიმბოლო ჩანს ღვთის ადამიანისა და სამყაროს ერთიანობის, წერს სამსონ ლეჟავა. Ფიქრობთ ცნებულმა მეტამიტმა ბატონების ნანაში ციცინ იჩინა თავი. ახლა უკვე სხვა ფორმით მეტამიტი ბავშვთა ინფექციურ დაავადებებს მოგვიანებით უნდა დაკავშირებოდა, რაც მითორელიგიური მსოფლმხედველობისა და აზრის განვითარების მომდევნო საფეხურზე ხდება, სადაც მზის სახე დიდი დედის არქეტიპულმა მითოლოგებამ შეცვალა. Vinaidan, șesazul, extrepșim, zeșina, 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 მომავალი გმირის მხსნელის ქართულ ნიადაგზე შექმნილმა მრავალსაუკუნე გამოვლილმა არქეტიპულმა სახემ გაჭირვების ჯამს ხსნის იმედით ათმევინა ილია ჭავჭავაძეს. ბაზალეთისა ტვირ ძირას ოქროს აკვანი არისო და მის გარშემო წყლის ქვეშა უცხო წალკოტი ხვავისო. იქნებ აკვანში ის ხრმა წევს, ვისიც არითქმის სახელი, ვისაც დღედაღამ ნატრულობს ჩუმის ნატრულთა ქართულ.